სადაზღვევო პაკეტებით სარგებლობის დაბალი მაჩვენებელი ბოლო წლების სტატისტიკა აჩვენებს, რომ მოქალაქეები ჯანმრთელობის და ქონების დაზღვევის სისტემით ნაკლებად ინტერესდებიან. ბოლო ერთ წელში მიმართვიანობა შედარებით მომატებულია ჯანმრთელობის დაზღვევის სფეროში, რასაც სპეციალისტები პანდემიას უკავშირებენ. თუმცა ავტომობილებისა და უძრავი ქონების დაზღვევის კუთხით პასიურობა შეინიშნება. სტატისტიკური მონაცემებით ქვეყნის მთელი ავტოპარკის მხოლოდ 7%-ია დაზღვეული. სადაზღვევო კომპანიები ხელისუფლებას სხვადასხვა სფეროში სავალდებულო დაზღვევის ამოქმედებისკენ მოუწოდებენ. თუმცა ამ ეტაპზე მთავრობა მხოლოდ ავტომობილების, ისიც მესამე პირის მიმართ სავალდებულო დაზღვევის სისტემის შემოღებას განიხილავს. ქვეყანაში და განსაკუთრებით კი დედაქალაქში მოძრავი ავტომობილების რაოდენობა ყოველწლიურად მზარდია. იმატებს ახალბედა მძღოლების რაოდენობაც, თუმცა ავტომობილების დაზღვევაზე მოთხოვნა თითქმის უცვლელი რჩება. დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის 2022 წლის სტატისტიკის მიხედვით ქვეყანაში რეგისტრირებული ავტომობილების მხოლოდ 7%-ია დაზღვეული. მონაცემებით ირკვევა, რომ ყველაზე ხშირად მოქალაქეები სამედიცინო დაზღვევას ყიდულობენ. ხშირ შემთხვევაში მოსახლეობის უმეტესობა დაზღვევის მხოლოდ ამ პაკეტით სარგებლობს და ყოველდღიურ საყოფაცხოვრებო რისკებს ვერ ან არაზღვევს. სადაზღვევო კომპანიები კარგად იხდიან, მაგრამ ეს განაპირობებს იმას, რომ მათი მოგების მაჩვენებელი ქვევით მოდის და თითეული დაზღვევულისთვის გაწეული ხარჯი იზრდება. და გარდა ამისა, აუცილებელია, რომ არსებობდეს ეგრეთ წოდებული დრაივერი სავალდებულო დაზღვევა, რომელსაც ჩვენ წელს ყველა ველოდებით, და იმედი გვაქვს, რომ აღნიშნული დაზღვევა მნიშვნელოვნად შეცვლის არა მარტო ფინანსურ მაჩვენებელს, არამედ ადამიანების ცნობიერებას და კიდევ უფრო პოპულარული გახდება ადამიანებში დაზღვევა. ეს იმის მიხედვით არის უკვე ქვეყანას რა შეიძლება ჭირდებოდეს, თუმცა ქონების დაზღვევის ნაწილში ეს შესაძლებლობა არის და კიდევ შესაძლებელია იყოს მაგალითად ჯანმრთელობის დაზღვევის ნაწილში რაღაც თქვა სავალდებულო დაზღვევის ნაწილის თემა, რომელიც შეიძლება იყოს კომპანიების ჭრილში დავალდებულება, რომ მაგალითად თავი თანამშრომლები უზრუნველყონ მინიმალური რაღაც კონკრეტული პაკეტით. თუმცა ჩვენ შემთხვევაში ალბათ ყველაზე რეალური და ოპტიმისტური არ ამ ეტაპზე, რომ იყოს ავტომფლობელთა მესამე პირის წინაშე პასუხისმგებლობის დაზღვევა. სავალდებულო დაზღვევის არსებობა, რომ აუცილებელია, ამაზე თავად სადაზღვევო კომპანიებშიც საუბრობენ. კერძო სექტორს იმედი აქვს, რომ პარლამენტი წელს მაინც განიხილავს წლების წინ დაანონსებულ იმ კანონპროექტს, რომელიც მესამე პირის მიმართ ავტომფლობელის სამოქალაქო პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევას გულისხმობს. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი მძღოლის ბრალეულობით სხვა ადამიანის ჯანმრთელობა, მისი ავტომობილი ან ქონება დაზიანდება, ზარალს სადაზღვევო კომპანია ანაზღაურებს და ამ ხარჯების გაღება თავად მძღოლს არ მოუწევს. ამას ეფექტია, როცა მოსახლეობა იგებს დაზღვევის გემოს და ამის გამო მე თვითონ ნებაყოფლობით ყიდულობს სხვა დაზღვევის სახეობას. ავტომფლობელთა მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა შეიძლება იყოს მაგალითად 200 მილიონი გაიზარდოს ბაზარი, რაც იქნება დაახლოებით 20-25% არსებული ბაზრის, მაგრამ ამას მოყვა უკვე ავტოდაზღვევის ნებაყოფლობით ყიდვა, რაც მაგალითად 1,600,000 მანქანაა რეგისტრირებული და მარტო 150-150,000-მდე ზღვა წელიწადში, რაც არის ძალიან დაბალი. ადამიანები უფრო მეტად ჩაერთვებოდნენ სადაზღვევო სექტორში, ნახავდნენ მის ასე ვთქვათ დადებით მხარეებს და ამის შემდეგ სხვა პროდუქტებზეც მგონია რომ გაიზრდებოდა მოთხოვნა, ამიტომ ფიქრობთ რომ სავალდებულო საზღვაო პროდუქტების შემოტანა ქვეყანაში იქნება ამ ბაზრის, ჩვენ ბაზრის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურში აცხადებენ, რომ მესამე პირის მიმართ პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევის საკანონმდებლო პაკეტზე მუშაობა რამდენიმე კვირაში დასრულდება და ის განსახილველად პარლამენტს წარედგინება. საზედამხედველო სამსახურში ამბობენ, რომ ამ ცვლილებების განხორციელება პირველ რიგში მოქალაქეებისთვის არის მნიშვნელოვანი. პროდუქტი, როგორც არის თქვა, მესამე პირის ავტომობილის მესამე პირის სავალდებულო დაზღვევა, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი პროდუქტი. სამ კვირაში ეს საბოლოო დასრულდება დონეზე, რომ წარედგინება მთავრობას და უკვე მალევე შემდგომში უკვე პარლამენტს განხილვებს და ვიმედოვნებთ, რომ მოესროს ამ საგაზაფხულო სესიაზე მიღება. მაგრამ ამუშავება, ჩართვა, ეს სამჯერო საკითხია, სავარაუდოდ 2024-დან. ბაზრის კვლევის მიხედვით ქვეყანაში სადაზღვევო პროდუქტების მოხმარება მზარდია, თუმცა მოსახლეობას დაზღვევის მიმართ დაბალი ინტერესი აქვს, რასაც ექსპერტები რთული სოციალური სიტუაციით და ამ საკითხში მოქალაქეების დაბალი ცნობიერებით ხსნიან. მათი თქმით, ქვეყანას ჯერ კიდევ დიდი გზა აქვს გასავლელი ევროპის სტანდარტამდე, სადაც სხვადასხვა სახის ქონება მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას აქვს დაზღვეული.